ეს ისევ A4 file news დავაწყეთ. A4 ფორმატი. ოღონდ ჰორიზონტალური, ანუ ვერტიკალური არ იყოს. გამოდის რომ სიგანე იქნება 297-210-ზე. გავაკეთოთ. A4 297-210-ზე. RGB 300 რეზოლუციით და შექმნით ფორმატი. თქვენი მოძიებული ფოტოსურათი რაც გაქვთ, შემოიტანეთ ამ A4 ფორმატზე. Place-ით პირდაპირ შეგიძლიათ გამოიძახოთ. და დასვათ. როგორ? კეგუგადა. კეგი. და place-ით პირდაპირ დაჭრა. და შევდით და ალტით მოვარგებ ამ გამოსახულებას. Enter-ს რომ დააწყობით, გასწორდება. მე შემოვიტან. ხაპ, ფლეისით რატო ვსვათ ხოლმე, ანუ მარტივად შეგიძლიათ აქედან გადმოიტანოთ, ვიდრე ახლა აქ მოხსნათ ბექგრაუნდი, მოკიდოთ ხელი, ანუ ეს სხვა შეგვიძლია ამ შემთხვევაში. მოკიდოთ ხელი, გადავიტანოთ აქეთ და დავსვათ და მე გავსართეთ, ანუ უფრო მარტივი გზა არის, რომ პირდაპირ ფლეისით ჩააგდოთ ხოლმე ამ არტბორდზე. კოპირება შეგიძლია რომ გააკეთოთ. ანუ ესენი აღარ. ზეთმეტი. ოსტერეკ. კეთილი. ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ ვიცით, რომ საბეჭდ ფაილს როცა ვინახავთ ხოლმე, მნიშვნელოვანია მოუდი, ანუ ფერების პალეტი, მნიშვნელოვანია ბლიდი, ბლიდი ვიცით თუ არა გაგვიგონია თუ არა, ჩამოსაჭრელი სივრცე, რომელიც ანუ იგზავნება ხოლმე კომპანიაში, ანუ ვიცით, რომ დანა უნდა დაუსვან დაბეჭდილ ბანერს და თეთრი კანტი რო არ გამოყვეს, ანუ ფურცლის ის ნაწილი, რაც არ არის გათვალისწინებული, ამ შემთხვევაში გადატანა გვინდა ხოლმე, ანუ მიმატება გვინდა პოსტერის რაოდენობაზე. გამოდის რომ ისევ ფოტოსურათი უნდა დაახვედროთ ხოლმე. ამიტომ საბეჭდ კომპანიაში როდესაც აგზავნით ხოლმე, უნდა იკითხოთ ბლიდი რამდენი გაუწეროთ თქვენ ნამუშევარს, იმიტომ რომ სტანდარტი არ არსებობს. შეიძლება გითხრან 3 სანტიმეტრი ან გითხრან 5 სანტიმეტრი და ამიტომ უნდა დააკონკრეტებინოთ ხოლმე რა მოთხოვნები აქვს თვითონ იმ დასაბეჭდ კომპანიას. ახლა რა შეიძლება? გვჭირდება რულერი. რულერის გამოძახება ხდება კომანდერით, ანუ Ctrl R-ს რომ დააწვევით, გამოჩნდება რულერი. ეს სახის არის. შეგიძლიათ გადაიყვანოთ, ანუ რულერს რომ დააწვევით ხოლმე, გადაიყვანოთ იმ პარამეტრზე, რაზეც მუშაობთ, თუ პიქსელზე მუშაობთ, პიქსელი გინეთ თუ სანტიმეტრზე, სანტიმეტრი და თუ მილიმეტრი, მილიმეტრზე. შეგვიძლია. შეგვიძლია მილიმეტრზე. პერო. და თქვენ თვითონვე დაინახავთ 0-დან მოდის 297-მდე, ანუ ზუსტად ათვლა არის, ანუ დაგეხმარებათ. რულერსაც რომ გამოიტანთ, ნახეთ მილიმეტრებს გიწერთ, ანუ ამ შემთხვევაში რამდენი მილიმეტრია. ბოლომდე რომ გახვალთ 297-ს დაკითხვით. ანუ რულერითაც შეგიძლიათ გადაზომოთ ხოლმე სად უნდა დაჭდეს გამოსახულება. პირველი რაც გვინდა რომ გავაკეთოთ არის რომ რულერი ჩამოწიოთ და მივამაგროთ კიდეებს. ანუ ჰორიზონტალური ჩამოდის ზევიდან და ვერტიკალური გამოდის გვერდიდან. ანუ უბრალოდ ჩამოწევ და მიამაგრებთ რულერს. ასევე შეგიძლიათ აქედანაც მიამაგროთ. აი ეს. ხაკეს გავაკეთოთ. 1. რულერის წაშლა მუდმივად შეგიძლიათ, არ ნიშნავს რომ დაჭდა და ვეღაროფერს აღარ უსავთ. ანუ შეგიძლიათ მოკიდოთ ხელი, გაუჩდება ისევ ხაზი და გაკაჩოთ და გაიტანოთ. თუ გვერდზე გააგდებთ, ანუ წაიშლება, თუ ზევით ააგდებთ, ისიც წაიშლება. ანუ მუდმივად შეგიძლია ამის წაშლა. გავაკეთეთ? აქ
ახლა ფორმატის ზომა როგორ შევამოწმოთ ხოლმე? თუ გვეუბნებიან რომ რამდენად 297-200-ია, ან ფორმატის შეცვლა უნდათ. ვაკითხავთ ხოლმე image size და გამოვარდება ესეთი პანელი. კაც გავაკეთეთ. აწერია სიგანე და სიმაღლე. ამ შემთხვევაში პიქსელებია მითითებული და თუ გადავიყვან მილიმეტრზე ან ამ შემთხვევაში აი აქ მილიმეტრზე. მილიმეტრი, სანტიმეტრი, პიქსელი, ინჩი და ასე შემდეგ, ანუ ყველაფერი არის მოცემული. რეზოლუციაც აქვე წერია. ანალოგიურია, ნუ შავ პანელზეც პირველი კი წერია სიგანე, სიმაღლე და რეზოლუცია ქვევით. თუ შეცვლა გვინდა, ჯობს რომ ლინკი კონდეთ ხოლმე ჩართული, რაც ნიშნავს, რომ პროპორციულად დაპატარავდება. თუ ლინკს გამოურთავთ, ანუ ამას ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ხელით გაუწეროთ, მაგრამ ფოტოსურათი დაზიანდება, იმიტომ რომ პროპორციულად არ დაპატარავდება და გაიწელება. ამ შემთხვევაში ჯობს რომ ფორმატი შექმნით და მერე შეიტანოთ ხოლმე ფოტოსურათი. რეზოლუციის მართვაც აქედან არის შესაძლებელი, ანუ თუ ვეტყვით მაგალითად 200 შეიცვლება 151-ზე, თუ ვეტყვით 297 და ჩნდება ისევ 210. და რეზოლუციის შეცვლა არ განსაზღვრავს რომ რამის გაგვიფიჭებს. ანუ შეგიძლიათ ფორმატი შეუცვალოთ ხოლმე. თუ იცით რომ პრინტზე იყო და მერე შეგიძლიათ რომ ვება შეინახოთ, პირდაპირ 72-ს დაუწერთ და ზომაში დაპატარავდება. ანუ ახლა რა უთხრათ 72. ან პირდაპირ ზომა შენარჩუნდა და ეს უბრალოდ რეზოლუცია შეიცვლა. აქ ცოტა კიდე სხვანაირად არის. აქ კიდე რაღაცები დამატებული. აი ამას რომ მიაქციოთ ყურადღება, თქვენთან პირდაპირ გამოჩნდება resample არის და ავტომატურზე არის დაყენებული. აი ამაზეა საუბარი. თუ ამას გამოურთავთ ხოლმე და 210 ან 270-ს ვეტყვი, ნახეთ რეზოლუცია გადიდდა. ანუ ავტომატურად მატებს რეზოლუციას. შეიძლება იმდენად ბევრი დაუწეროს, რაც საჭირო არ არის. ამიტომ მეცადეთ ხოლმე ყოველთვის კონდეთ მონიშნული, ან პანელში პირდაპირ გამოჩნდება შავ პანელში resample, რაც ნიშნავს, რომ რეზოლუცია თვითონ არ მართოს, რეზოლუცია მართეთ ხოლმე თქვენით. კეთილი. და ფორმატის გაზრდა და დაპატარავება აქედან შეგვიძლია. შემდეგი არის image canvas size. თუ გამოგვიყენებია image canvas size. აი ეს ფორმატი. ვიცით რა საკეთებს. აბა. კი ბატონო. სუსტად იყავს. და ახლა რატო ვიყენებთ ხოლმე ამას? ძალიან ხშირად გამოგადგებათ და რისთვის? ხო. რომელი კუთხიდან გაიზრდება ჩვენი გამოსახლება? თუ იცით რომ პოსტერი არის მზად, აქეს დავსვა. და ლოგოები გაქვთ განთავსებული კუთხეში. და ფორმატი ოდნა უნდა გაიზარდოს, რაღაც 3 სანტიმეტრით ან 3 მილიმეტრით. და არ გინდათ რომ წყობა დაგენგრიოთ, ანუ ნიშნავს რომ აი წყობა რო არ დაინგრიოს, მერე ფოტოსურათი ისევ გასაწევი არ იყოს, ლოგოები ისევ ასაწევი არ იყოს. შეგეხართ ხოლმე image size, canvas size-ში. და აქედან ხედავთ მთლიან ფორმატს, რომ 297-210 მმ-ზეა. Relative-ით შეგიძლიათ გაანულოთ, რაც ნიშნავს, რომ მარტო იმას მიიმატებს, რასაც თქვენ ჩაწერთ, ან თუ არ გააუქმებთ, ამას დაუმატეთ ხოლმე და ისეთი ციფრი ჩაწერეთ. ანუ 3-ს თუ მიუმატებთ პირდაპირ 300-ში შეგვიძლიათ ჩავწეროთ, ხო? განულება უფრო მარტივია ამ ხრივ. ანასა ის ჩავთოთ. განულება ავირჩიეთ და ეს რის მიხედვით გადიდდეს. თუ ლოგოები მაქვს ამ კიდეში განთავსებული, შემიძლია რომ ამას არ მოკიდოს ხელი და ამის ქვედა ნაწილში მოუმატოს ფორმატს. ანუ ვუთხრათ რომ იყოს მაგალითად 10 მმ. და ოკეის დავაწევთ. ანუ კიდეში მოუმატა და კიდეში მოუმატა. ნახეთ რულერი გვანიშნავს რამდენი მოიმატა.
მიხვდეთ? ანუ არაფერს არ დაგინგრევთ, უბრალოდ ფორმატს გაგიზრდით ხოლმე. ამას ხშირად იყენებენ ხოლმე უკვე შემოშავებული რო არის პოსტერი და ზომაზე გადაწყობა ხდება. ანუ ვიცით რომ დიზაინერს აქვს ერთი დავალება, რომ რაღაც პოსტერს რო აწყობს, სხვადასხვა ფორმატზე უნდა დაბეჭდონ და უნდა გადაათამაშოს ხოლმე ეს ვიზუალი. ამიტომ ძალიან ხშირად Canva size-ი უნდა გამოიყენოთ, იმიტომ რომ ლოგოები განთავსებულია კიდეში და მიწევა მოწევა რომ არ დაგჭირდეთ და ლოგოს თავისი წესები აქვს, რამდენი spacing-ი უნდა კონდეს დაშორება, რამდენი პროცენტი უნდა დაიკავოს პოსტერზე. ამის თავიდან ათვლა რო არ მოგიწევთ, უბრალოდ Canva size-ის შეცვალეთ ხოლმე. ეხლა რა შეიძლება ბლიც? თუ მთლიანი ფორმატი გვაქვს და გვეუბნებიან რომ 3 მმ არის ბლიდი, ყველა კუთხიდან და მოემატოს. ანუ გამოდის რომ შევდივართ Canva size-ში, ცენტრს ვირჩევ და 3-3 მმ-ს ვუმატებ. ოკეი, რომ დააწყობთ, ნახავთ რომ რულეის გვერდზე გავიდა გამოსახულება. აი ეს ის ბლიდია, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ თავი დავისხვიოთ, რომ თეთრი კანტი არ გაყვება ჩვენ ბილბორდს და არ დააზიანებს სამუშაოს. ამის შემდგომ, თუ პროცესი დაამთავრეთ და იცით, რომ არაფერი არ გაქვთ შესასვლელი, უნდა შეცვალოთ მოუდი. ხა მოუდი შეცვლა. Image mode-ში შევდივართ და გადართვა ხდება Smix-ზე. ადი так ისე ჩაწერო 3 და image mode-ი არის smiki. Smiki-ის არჩევის შემთხვევაში ამოვარდება ესეთი პანელი. და გეუბნებით, ერთი არის ან კითხავთ დაფლეთენებას, ან restrace-ი გაუკეთეს თუ არა. ანუ დაკომპლექსებას, მთლიანად დაწებებას გთავაზობთ ხოლმე ამხრივ. ვიცით რომ TIFF-ი როგორი ფორმატია საბეჭდი. PSD-სთან განსხვავებით. ხო, მაგრამ თვითონ ფორმატი როგორია? ანუ ჩაშლები აქვს შიგნით. ხო. ანუ განსხვავება რა ვთქვა? TIFF-ით შეგიძლიათ სამუშაო ფორმატად შეინახოთ. ანუ არ თქვით, როგორც ილუსტრატორის აი ფორმატია სამუშაო და მე შეიძლება PDF-იც იყოს სამუშაო, ანალოგიურია, შეგიძლიათ PSD-ც იყოს სამუშაო და TIFF-იც იყოს. მაგრამ თქვენ რო არაგერიოთ საბეჭდი და სამუშაო, ყოველთვის ჯობს რომ PSD იყოს სამუშაო და TIFF იყოს საბეჭდი. რადგან TIFF-ს როცა ინახავთ ხოლმე, გამოჩნდება ლეიერების მოსანიშნი პანელი, ანუ თუ მონიშნავთ ჩაშლა იქნება, თუ არ მონიშნავთ დააწებებს გამოსახულებას. აქაც იგივეს გვეკითხება. საბეჭდად გასაშვებად ყოველთვის უნდა იყოს დაწებებული, რაც ნიშნავს, რომ წარმოიდგინეთ PNG-ა. ერთი ფორმატია. ობიექტები აღარ უნდა იყოს ცალ-ცალკე განთავსებული. ამიტომ ვეტყვი რომ ჯერჯერობით არ მინდა ამ შემთხვევაში რომ დააკეთოს, იგივე მკითხა რომ დავაფლეთენო თუ არა. ვეტყვი რომ არ დააფლეთენოს. და უბრალოდ მოუც შეუცვლის. ანუ უბრალოდ სმიქსზე გადაიყვანა. ფერების პალეტა ბევრად ბაცი გახდა. ეხლა შეამჩნიეთ თუ არა პროექტორზე, არ ვიცი, მაგრამ ნუ ეკრანზე ჩანს ამხრივ. მოდი აქაც გავაკეთე. Don't flatten, don't restrace. და okay, sweet. დამშავს. თუ არ შეცვალეთ და არ დააწებეთ, ამხრივ როგორ შეგიძლიათ ახლა თქვენ გააკეთოთ? ერთი გზა არის რომ ყველაფერი მონიშნოთ ხოლმე. Okay, ვუთხრათ. მონიშნოთ და გვერდზე დააწკაბნოთ ხოლმე, რაც ნიშნავს რომ პანელს გაიხსნით, ნახეთ. ჩამოთვლილია merge layer-ი, merge visible და flatten image. Merge-ით დაწებება და flatten-ით დაწებება. ფუნქციურად განსხვავება არის, რომ flatten-ი ბევრად მსუბუქია. ანუ ჯობს ხოლმე დააფლეთენოთ, ვიდრე დამერჯოთ. ამიტომ ირჩევთ flatten image-ს და პირდაპირ ნახეთ დააწება გამოსახულები ერთმანეთზე. მაგრამ არ დაგავიწყდეთ, სანამ საბეჭდ ფაილს გაამზადებთ. PSD-ზე უნდა კონდეთ შენახული. ლეიერება ჩაშლილი. თუ დააწებეთ და დაასეივეთ,
წარმოიდგინეთ ოდნავ შეცვლა რომ მოითხოვთ თავიდან გექნებათ ასე წყობი. და რა ფოტო სურათია, არანაირი ჩაშლა არა აქვს ტიპს. ნა უკვე შეგვიძლია ანუ ამ შემთხვევაში როდესაც დავაფლეთენებთ პირდაპირ შევინახოთ ფორმატი, ანუ ფაილ, save as ვაწვევი, მარკმევ სახელს, მაგალითად ნოლვა, virtual tips და save-ს ვაწვევი. ახლა მეთი თაკაც გავაკეთებ ანალოგიურს. თვითონ იცავდა. და ამ შემთხვევაში ყოველთვის შევს რომ თქვენ გააკეთეთ, იმიტომ რომ ჯერ რაღაცებზე იმუშავეთ და ბოლოს დააფლეთენოთ ხოლმე. რა იცი, მაინც წინასწარად ვაფლეთენებ მოდის სხვილების გამო. ტიპს ავრჩევთ და ამოვარდება ესეთი პანელი. Save-ით ჩაოლებრივად ტიპი ავრჩე, თავიდან გავაკეთებ თუ გინდა. File Save-ში რომ მეტივარ, ტიპია. აია. თუ ამას მონიშნავთ ხოლმე, აი რაც ვთქვით, სამუშაო ვერსია, თუ არ მონიშნავთ, ამ შემთხვევაში ვერც მონიშნავს, იმიტომ რომ ერთი ფორმატია, save-ს დააწყობთ. და ახლა ნახეთ აქ რა ხდება. ანუ image compress-ირება როგორ გააკეთოს ხოლმე. ყოველთვის აირჩიეთ noun-ი. და რატო? თუ zip-ს აირჩევთ, ან მეორე ვერსიას აირჩევთ, ფერებს თუ ვერ დაინახავს, ჩაგინაცვლებთ. ანუ შეცვლის ოდნავ გრადაციას წაიღებს ხოლმე სხვა მხარეს. ამიტომ აქ არაფერი არ შეცვალოთ ხოლმე. მითხარით რომ იყოს noun-ი, ანუ რაც არის რეალურად მხოლოდ ის დაიბეჭდოს. განსხვავება არ მოითხოვთ. ოკეი, ის რომ დააწვევით, პირდაპირ დავარდება ტიფად. აი ეს. და პირდაპირ შეგიძლიათ გადააგზავნოთ და დააბეჭდინოთ. ანუ რას ვამოწმებთ ხოლმე? ერთი არის რომ ფორმატის ზომა, მეორე არის mode-ის ფერის პალეტი, მესამე არის ამ შემთხვევაში bleed-ი და მეოთხე არის რომ იყოს დაფლეთენებული. და ტიფა შეინახოთ. აი ეს არის მთლიანად შეკვრა Photoshop-ში რომ გავუშვათ სამუშაო ვერსიათ. და რეზოლუციის ამბავი. არ გეგონოთ, რომ რაც უფრო დიდია billboard-ი და რაც უფრო დიდი ზომა აქვს, კარგია. უბრალოდ ვერ გადააგზავნით. ანუ თუ თქვენ 30 მეტრს ან 50 მეტრს გულისხმობს billboard-ს და ამბობთ, რომ მინდა რეზოლუცია 300 იყოს, ჯერ ხო Photoshop-ი გაშიშდება შენახვის დროს. მე თუ ეს გადალახა ხო, ოკეი? მე გადაგზავნოზე ხო გაგიჭირდებათ და მე ისინი ხო ვერ გახსნიან. ანუ სამ პრობლემას წარმოშობთ, ამიტომ ჯობს რომ რეზოლუცია დაუკლოთ ხოლმე, არ ნიშნავს რომ ცუდი ხარისხი იქნება. დიდ ფორმატზე მაინც იმდენი DPI არ გჭირდებათ, არ გააფუჭებს გამოსახულებას. ხა ისიც დავასაივოთ. წამს. ხა ფორმატები შენახვა როგორ ხდება? უკან დაუბრუნდები, სანამ დაუმირჩავდი. და როგორ უნდა შეინახოთ ხოლმე. აი აქ ამ დაიწყოს. ერთი არის რომ ფაილს აკითხავთ ხოლმე. და save as-ი ვიცით რომ სტანდარტულია, ანუ save-ის არ გინდა, save-ის გინდა. სტანდარტულია და ფორმატები აქ არის შემოთვლილი, ანუ ამ შემთხვევაში არ იყო დამერჩილი და ლეიერებს ფრიშკა გაუჩნდა პირდაპირ რომ ხედავს. ესე ვიცით რომ Photoshop-ის ფორმატია, Photoshop-ის სხვადასხვა ვერსიებია, JPEG-ა მოცემული, PDF ვერსია არის Photoshop-ის და Notion-ის. ესე შეგიძლიათ სამუშაო და საბეჭდი ფაილი შენახვა, მაგრამ რა ჩაეხება ფოტოსურათის შენახვას? ჯობ სხვა ხერხი მოწებდნენ ხოლმე. ეს არის აი აქ გაჩვენებ ფაილ კი ბატონო export და ასეთან აირჩიეთ ხოლმე. აო, და იმას ვერ დაგიხო ხოლმე. არა.
ხო, ამ შემთხვევაში ეს ძველი ვერსია და აქ არ გამიგჩნდებათ ის რაც მე მინდა, აი აქ არის პირდაპირ გამოტანილი. ახალ ვერსიაში ამ შემთხვევაში არის ექსპორტი და ექსპორტიდან გადადიხართ ხოლმე save for web-ზე, მაგრამ აქ პირდაპირ არის ჩასმული, ანუ save for web-ი, რაც ნიშნავს, რომ ფორმატი რჩევთ ხოლმე GIF-ი გინდათ, JPEG-ი გინდათ თუ PNG-ი გინდათ. PNG-ის 24 ვერსია არის ყველაზე იდეალური ფორმატისთვის, ანუ თუ ფოტოს ურაც ინახავთ ხოლმე ფერების პალეტშიდაც. JPEG-ს და PNG-ს შორის განსხვავება არის და იგრძნობა კიდევაც. წითელ ფერებს ში გადაყავს ხოლმე JPEG-ს, ანუ ცდილობს რომ ფორმატს და ფერებს შეუცვალოს. PNG-ში კიდე ერთ-ერთი ტავებს ხოლმე ფერების გამოს. ამიტომ ჯობს რომ ფოტოსურათიც PNG-ში ჩამოწეროთ ხოლმე და ფორმატიც თქვენს PNG-ში შეინახოთ ხოლმე. PNG 24-ს რო აირჩევთ, შეგიძლიათ დაsave-ოთ პირდაპირ ამ დესკტოპზე და გავუშვათ save-ზე. და ახალ ვერსიაში ამ შემთხვევაში აქ არის export preference, კიდე ერთი ფორმატი რომელიც ინახავს ხოლმე და export AC. წესი უნდა ქონდეს export AC. არაფერს. ნუ აქ აქვს Illustrator-ის ფასი და render video. კარგი. ნუ თქვენთან ყოველ შემთხვევაში იქნება. ექსპორტში არის როგორც ვთქვით ექსპორტ ესი და რა განსხვავება ამ შენახვასა და save for web შორის ფორმატის რეზოლუციის დარეგულირება აქ შეგიძლიათ ხოლმე ანუ კონკრეტულად მიუთითოთ ხოლმე რა რეზოლუცია ქონდეს თუ ფორმატი ქონდათ 300-ზე და მე მეხვდი შენახვის დროს რომ დაკლება გინდათ პირდაპირ შეგიძლიათ გაუწეროთ ხოლმე დაბალი რეზოლუციის DPI და ისე შეინახოთ ასევე არსებობს ექსპორტით სკრინის შენახვა, რაც ნიშნავს, რომ არ გინდათ მომხმარებელმა გამოიყენოს თქვენი ნამუშევარი მაღალი რეზოლუციით, უბრალოდ საშიჩვენებელია და სკრინად გადაუგზავნოთ ხოლმე. თავისთავად ძლიერიც არ იქნება, ანუ მეგაბაიტების მხრივ და მარტივად გადააგზავნით ხოლმე. ეცადეთ ეს გამოიმუშაოთ, რომ დასრულებული არ გადააგზავნოთ. ამიტომ რომ პასუხს ვეღარ მოთხოვთ. შეიძლება მართლა არ გამოიყენოს ერთ-ერთი თქვენი ნამუშევარი, დიზაინერს ოდნავ ჩაასწორებინოს და პასუხის მგალობაც ანაკლები ექნება, იმიტომ რომ იტყვის რომ თქვენი ნამუშევარი არ გამოუყენებია. PSD-ს არასდროს არ ვაგზავნით. არც ვაგზავნით ამ შემთხვევაში TIFF-ს ლეიერებად ჩაშლეს და არც საბეჭდ ფაილს არ ვაგზავნით ხოლმე. ვუგზავნით მხოლოდ PNG-ს, ანუ როგორც ვთქვით, export for screens, რომ შეხედოს. თუ დაადასტურებს და თუ იცით, რომ მოგვარდა და ყველანაირი თანხა ჩარიცხა ამ მხრივ რომ შედგა თანამშრომლობა, მე რეაგზავნით სამუშაო ფორმატებს. იქამდე შეგიძლიათ რა უთხრათ, რომ მხოლოდ screen-ებით უნდა დაკმაყოფილდეს. PNG თუ ეხლა ამ შემთხვევაში web ფორმატი არის, რომ გამოიყენებს გამოსახულებას, ანუ Facebook-ზე აჭურთა და ამისგან ვერ ხართ დაცხოვლები სამწუხაროდ, იმიტომ რომ იქ 512 რეზოლუცია საკმარისია იმისთვის, რომ აჭურთოს, ანუ მაღალ რეზოლუციას არ ეთხოს. ერთი ეს გზარი, მეტი არაფერი გზარი არის თავდაცვის. და ახლა რა შეგვიძლია კიდე გავაკეთოთ? მოდით ამებს წავშლი. ამბოლოსი შეგვიძლია ესეთ რაღაცა გამოვიყენოთ. რეალურად თანხაზია საუბარი, ხო შეიძლება? ხა. ანუ პირველად ამშევარეს რა შეიძლება ეს დავამკვიდროთ, მაგრამ ანუ სურათი თუ სამიერად დანერები ზნებისმიერი ინფორმაცია შეგვიძლია არ ვიყო. იგივენაირად ამ თუგი შემდეგში შემდგომ რაღაცა ნამუშევარი შეიძლება, ანუ ანალოგი იქ უკვე შეიძლება შედარება გავაკეთოთ ეს ვერთმა, რომ იმას გადრე შეიძლება იგივე ნამუშევარი. ხა, მაგრამ ცვლიან. ხო, მაგრამ ცვლიან. ეგ არის. ხო, მაგრამ ცვლიან. ანუ შესაბამისად თუ შეიცვალა შენი ნამუშევარი, აზრი არ აქვს, ვერაფერს ვერ დაამტკიცე. ფერები თუ შეიცვალა, ფონტი თუ შეიცვალა, ოდნავ თუ რაღაც სხვა სიმბოლო შემოვიდა, ხა? ანუ გამოდის რომ ვერაფერს ვერ დაამტკიცე ამხრივ. იმიტომ რომ იმაზეც იმუშავა დიზაინერმა. შეიძლება თვითონაც იცის რაღაც ნაწილობრივ, ხა, ფერების შეცვლა, ფონტის შეცვლა და ანუ ისე გააკეთეს. კარგი, და შეიფებს მივაკითხოთ. ანუ ვისწავლეთ ამ ხრივ, როგორც select tool-ი, ანალოგიურია შეიფი. შეიფი ბევრად მარტივია, ანუ შეგვიძლია ხოლმე
კაით აქეთ გადმავალ და აქეთ მუშაობ მე. საუბრობთ ხოლმე ვერსიებს ამ კლიენტს აი სამშო. სამ ვერსიას ვაგზავნე ხოლმე მე. აღარ სტილურად სამ ვერსიას, ან გულისხმობ რომ ფერებში გადათამაშება ხდება იმ ერთი ვერსიის, ან ფონტებში. სამი განსხვავებული, ერთი ილუსტრაცია, მეორე კოლაჟი, ანუ ფოტოები და მესამე ტიპოგრაფიული, ანუ სხვა და სხვა მიმართულებით განშტოებული, რომ მიხვდეს მას რა სურს ყველაზე მეტად, რომ იმაში მოხდეს რედიზაინი. ანუ შეიძლება შეათანხმოთ, რომ ამ სამ ნამუშევარში მოითხოვოთ 30%, ანუ იმიტომ რომ დაიწყე მუშაობა. რო დაადასტურებს ერთ ვერსიას, მე ამ შემთხვევაში რედიზაინის პროცესში გადაიხადოს ის 70%. ან შეთანხმებაზე უნდა თორე ანუ ესე რომ ბოლოზე ელოდოთ ხოლმე თანხის ჩარიცხვას, ანუ ბევრი დამკვეთია ფრილანსერი და ახლა ვერ გაიგებ უნდა ენდო თუ არ უნდა ენდო ამ ხრე. ცოტა რთულია. აი ფრილანსერობა მარტო მაგ საკითხში არის რთული, თორე დანარჩენ ამ ხრე ან ყველაზე მორგებადია, იმიტომ რომ დროს არავინ გიკონტროლებს, ღამე მუშაობ, დღე მუშაობ, თავარია დედლაინში ჩაჯდე, ანუ იმ კონკრეტულ თარიღში აუტურთო და გაუგზავნა. და ნუ შეფასებებიც აქვს. არსებობს საიტები, სადაც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, Upwork-ი ალბათ იცით, სადაც უკვე მუშაობ სტატისტიკა გაქვს, ანუ შეფასებები გაქვს, კომენტარები გაქვს დამკვეთებისგან, რომ სანდო ხარ და მე რომ უფრო სერიოზული კლიენტები მოდიან შენთან და ანაცხაურებაც შესაბამისად როგორც საერთაშორისო დოლარია და ევროა, ანუ ლარებში არიხდიან, ბევრად კარგია ჩვენთვის ამ ხრევით, არა? თავისთავად სხვაობა ძალიან დიდია. და საათობრივია, შეიძლება საათობრივად შეთანხმდეთ, რომ დღის განმავლობაში თუ ამდენ საათს მუშაობ, საათში რა უნდა გადაგიხადოს, ან მთლიანი პროდუქტი შეაფასოთ ხოლმე და იმაში მოითხოვოთ ანაზღაურება. შენი მუშაობიდან გამომდინარე, ანუ პერიოდის მიხედვით, ჩვენ აკონტროლებ ამ ხერხა. ის ვერ, ანუ დროის მენეჯმენტი, ანუ ამდენ დღეს მუშაობ და უნდა გადააგზავნო და უნდა ვირო ამ პერიოდში შეჭდები. ანუ ანასღაურო ხო შენადგენ ფასებს რას ან როგორ უნდა დავაწინო მე როგორც ზენია რომ რაღაც ჩემი ხო აი ყველაზე ისეთია ხოლმე ანუ შეგიძლიათ სარეკლამო კომპანიებში და გაიკითხოთ ხოლმე სარეკლამო კომპანია ბევრად მეც იღებს იმიტომ რომ იქ მიდის კომპანიის ხარჯი და მიდის დიზაინერის ხარჯი ანუ იქ დიზაინერსაც უხდიან წელს და იღებს თავის წელსაც ის რომ შეამცირდოთ, ანუ გაყოთ ორზე და ამიჯერით საშუალო, ანუ მაინც კარგი ანაზღაურება დაგრჩებათ, იმიტომ რომ ის ბევრად მეც იღებს. ახლა გააჩნია თუ ბრენდბუქს აკეთებს, აი მაგალითად პირობითაც ვთქვათ, ბრენდბუქს აკეთებს დიზაინერი, ლოგო უნდა შექმნას, ჩაშლები უნდა გააკეთოს, თავისუფლად შეუძლია სერიოზულ ლოგოზე მოითხოვოს 3500. 3000 2500 გააჩნია ანუ მოთხოვნებს რა შედის შიგნით, ანუ დიჯიტალი პრინტი შედის ამ ჩაშლების ამბავში. და კომპანია ამაში იღებს 15000, 20000, 30000 გააჩნია, ხო? ანუ რა კომპანიაზეა საუბარი. ამიტომ ბევრად დაბალი გამოგდეს მაინც ფრილანსერობაზე და შენთვისაც კარგი გასაგები. გამოცდილების მხრივ კი ა პორტფოლიოს მაინც მოგთხოვენ. საწყის ეტაპზე ყოველს მოგთხოვენ პორტფოლიოს, იმიტომ რომ არ გიცნობენ. მიუხედავად იმისა, მეც რომ მიცნობენ ხოლმე პორტფოლიოს მაინც ვეჩვენებ, იმიტომ რომ ანალიზისტი. დაინახოს ჩემია თუ არა. ანუ როდესაც იცის რომ შენ ვერ შეასრულებ, ანუ ხედავ შენ ნამუშევარს და ახლოს არ ხარ იმასთან. ერთნაირი ხედვა არ გაქვს. აზრი არ აქვს იმაზე დაიწყო მუშაობა, იმიტომ რომ შენს გაწვალდები და ისის გაწვალდება. თუ ხვდება რომ შენი სტილი მას ემთხვევა, მაშინ უფრო სწრაფადაა მუშაობის პროცესი და უფრო შედეგიანი იქნება და პროდუქტიული. კარგი, კიდე კითხვები თუ გაქვთ ამ ხრე? ჯერჯერობით არა. კარგი, ანუ შეიფებზე ვსაუბრობდით, ანუ შეგვიძლია რომ შეიფები შევქნათ ხოლმე. აქ არ გჭირდება სელექტული პირდაპირი ხატება ხოლმე გამოსახულება. არის პირდაპირ შეიფი ფასი და პიქსელი მოცემული, შეიფები არის ფიგურები. ფილის შემთხვევაში შეგვიძლია ფერის ჩასხმა მოცემული ბიბლიოთეკიდან, ან შეგვიძლია დავაწყოთ ამ აიკონს, რაც ნიშნავს, რომ ფერს შეგვიძლია ან color picker-ში გადაგვაგდებს, ანუ პირდაპირ ფერების პალეტს ჩვენ მართავთ.
როგორც გაღიავებით, ასევე გამუქებით, ასევე ტონის ცვლილებით. მეორე არის პირველი ვერსია არის ან გადახაზული, რაც ნიშნავს, რომ ქვედანაწილში და გვაქვს ხოლმე მოცემული უქრება მთლიანად ჩვენ shapes ფერი. მეორე არის ფილი, ან ფერის ჩასხმა. მესამე არის gradienti. gradientis შემოტანა. მეოთხე არის pattern-ი, ან pattern-ი არის განმეორებადი ობიექტი, ანუ რასაც ვიყენებთ ხოლმე. მე ამას გადავკვა pattern. და ის color picker-ი, რაზეც საუბრობთ. ახლა gradientis საკითხს რომ მეუბრუნდეთ, აქვს ტონალობები, ანუ ფერები, საიდან იწყება საკმინდის. აქვს თავისი პიპეტკები აქ მოცემული. თუ დააწყებით ამ აიკონს, ამოვარდება ისევ color picker-ი და შეგიძლიათ ფერის შერჩევა. და აქაც ანალოგიურად შეგიძლიათ ფერის არჩევა. ცოტა მუქი გავაკეთეთ. თუ დამატება მინდა, პირდაპირ შემიძლია alt-ით დავაწვე. alt-ით დავაწვე და გადავამრავლო, ან პიპეტკები დავამატო. აი ესე. და ფერები კიდე ჩავასხა. თუ არ მჭირდება, უბრალოდ ჩამოვქაჩა უქვევით, რაც ნიშნავს, რომ გაუქმდება ხოლმე gradient-ი. აი ესეთი ტანა. აქვს სტილი, იყოს ლაინერი, იყოს რადიალი, კუთხოვანი, reflect-ი, შუაში შემავალი ხაზით და diamond-ი, ანუ ვარსკვლავის რაღაცა ბრილიანტის ეფექტით. სხვადასხვა ვერსიებია. და აქედან ერთ-ერთს ვირჩევთ და აქვს კუთხის გაშლა, ანუ რა კუთხიდან დაიწყოს ფერმა გადათამაშება. აი თუ შეუცვლით, გადმოვა აქეთ ნაწილში სიღიავე და ინვერტი აქვს, ანუ პირდაპირ შემოადრიალოს ხოლმე ჩვენი ფერთა გამა. მოცემული აქვს ბიბლიოთეკები, ანუ რასაც იყენებენ ხოლმე. და ასევე შეგიძლიათ თქვენც დაამატოთ თქვენი gradient-ი ბიბლიოთეკაში. ერთი რომელიც არის, რომ ტონალობა იწყება და გამჭვირვალობისკენ მიდის. გამჭვირვალობა, ანუ აქ არის ხოლმე scale-ი, ანუ მოცემული რა პროცენტულ მაჩვენებელზე უნდა იყოს ხოლმე გათვლილი. თუ დააწყებით ორჯერ, ამოხდება ცალკე პანელი. აი ესეთი. გაცნახოთ. და ცალკე პანელში არის მითითებული, ანუ ამ შემთხვევაში ის აი ამას როწვევი პირდაპირ. ფერების პალეტი, ანუ ლოკაცია ამ შემთხვევაში სადამდე არის, ესეც სადამდე არის მოცემული. ეს ვერსია. ფერის აქედან შეგვიძლია ხოლმე მართოთ. დამატებაც აქედან შეგვიძლია, რამეს რომ შევქნით save-ს დავაწყობთ უბრალოდ და სახელის დარქმევაც. ამ gradient-ის მართვა ძალიან მარტივია ამ ხრე. და აქვს stroke. და ამას ავიჩი. აქვს stroke. Stroke-ი გულისხმობს, რომ რაღაც ფერი არის ცეთერწამს, ამას დავამთავრე. აქ. აი რაღაცა ისეთი ფერი არის. ყვითელი. Stroke-ის სისქის მართვა შეგვიძლია. ან მოუმატოთ, ან ხელით ჩავწეროთ, ან უბრალოდ გავწიოთ ხოლმე. და ასევე სხვადასხვა სტილი, ანუ როგორი იყოს stroke-ი, იყოს ხაზოვანი, იყოს წვეტილი, იყოს წერტილოვანი. ნებისმიერს ავირჩევთ და მოერგება. და ასევე შეგვიძლია more option უთხრათ და გამსაზღვრეთ ხოლმე stroke-ი როგორ იყოს წარმოჩენილი. ანუ inside-ი იყოს, შიგნით ჩამოდიოდეს stroke-ი, გარეთ გადიოდეს, ცენტრულად გადიოდეს ამ shape-ზე. აქ არის მოცემული, ანუ როგორი სტილის გვჭირდება. ეს არის ცენტრული, ანუ შუალედურად გადის, ეს არის inside-ი. და ეს არის ამ შემთხვევაში outside-ი, გარეთ გამავალი stroke-ი. Spacing-ი შეგიძლია თქვენ განალაგოთ ხოლმე, ანუ დაშორებები ამ კუბიკებს შორის რამდენი იყოს. მაგალითად, ვითხრათ 10 5 10 5 10 5. აი რაღაცა
ესეთი დაშარება გაუკეთა ამ გამოსახულებას ფეისებში. შეგვიძლია უფრო მცირე გავაკეთოთ ხოლმე და ჩაშლა გავაკეთოთ. Და აქვს როგორი იყოს მომგვალებული იყოს თვითონ კუთხოვანი იყოს ეს სტროუკი, ან სტილს არჩევთ ხოლმე, აი დააკვირდით ამ კუთხეებზე გამოსახულებას. Да, ასევე კუთხის ნაწილშიდაც მომგვალება კონდეს თუ არა ხოლმე. Ანუ შეიძლება ასევე იმართება და მარტივად შეგვიძლია ამის სრულება. Ანკაც გაჩვენოთ. Центре. Аундере. Да, ასევე შეგვიძლია. როდესაც დავეთანხმებით ხოლმე ზომის ცვლილება. ერთი არის, რომ ვიცით კომენტით შეგვიძლია გავაკეთოთ, მეორე არის, რომ პირდაპირ ჩვენ გავუწერეთ ხოლმე სიგანე და სიმაღლე პროპორციულად, ანუ რომ აღარ ვიწოვოთ. Shape-ები არის სხვადასხვა, არის rounder tool-ი, რაც ნიშნავს, რომ კუთხე უკვე მომგვალებული აქვს. ანუ რბილი შერბილებულია, როგორც rectangle tool-ი ავიღეთ და გავუკეთოთ ფიზერი. Тут как вот первая лекция, რაც გავაკეთეთ, ზუსტად ანალოგიურია რაუნდერი, ანუ მომგვალებული კუთხე გააჩნია. А corners ეძახიან ხოლმე ამ მომგვალებულ კუთხეს. მე რე მოდის ellipse tool-ი, რაც ქონდა იდეაში იქაც. ესეთი ellipse. მერე გვაქვს მოცემული უკვე polygon tool-ი. Polygon-ის შემთხვევაში პირდაპირ ჯობს ხოლმე რომ დააკლიკოთ პანელზე. და ამოვარდეს ხოლმე სიგანე, სიმაღლე და რაოდენობა, ანუ გვერდების და მიუწეროთ რომ იყოს 10 და ისე დახატოს, ანუ ესეთი სახის. და ასევე შეგვიძლია, ანუ პოლიგონი შეგვიძლია სამკუთხედის დახატო, ანუ უკვე მიხვდებოდით. ამ შემთხვევაში თუ ეტყვით რომ სამგვერდიანი იყოს, პირდაპირ შეგვიძლია რომ მივიღეთ სამკუთხედი ესეთი სახით. მოდი დავხატავ პოლიგონს. დავეტყვი 3-ს. და ასევე გვაქვს მოცემული line tool-ი, ხაზოვანი და გვაქვს აი ეს ბიბლიოთეკა, custom shape tool-ი. Custom shape tool-ზე არის ჩამონათვალი. ანუ შეგიძლიათ გაფილტროთ ხოლმე setting-ებში შეხვიდეთ და უთხრათ კონკრეტული რომ ცხოველების shape-ები მოგცეთ, ან ჩარჩოების, ან მუსიკის, ან უბრალოდ ყველა მიუთითეთ ხოლმე. და მე რა ჩამოშალეთ ხოლმე ეს ყველა მოცემული. Okay. და ახლა შეგვიძლია ვნახოთ ამ თიანი შეიფების ჩამონათვალი. ბევრი რაღაცა გამოგადგებათ ხოლმე, ანუ ამ შემთხვევაში სოციალური აიკონების ან ტელეფონის და რაღაც შეიფები გამოგადგებათ. თუ არ გამოიყენებთ ამის ცალკე რესურსებიც გვაქვს, საიდანაც შეგიძლიათ რომ გადმოწეროთ ხოლმე. და არ გეკონათ ის მომენტი, რომ ბოლომდე თქვენ უნდა დახატოთ რაღაცაები. ხა სოციალურ აიკონებს არავინ არ ხატავს. ფოტოსურათების წყარო არის unsplash.com-ი. და მე ლინკებსაც მოგაწვდით ხოლმე, სად არის კარგი ფოტოსურათები, მაღალი რეზოლუციის, იმიტომ რომ ვიცით რომ ზოგჯერ ყიდვა გვიწევს, რომ ბილბორდზე დაუბეჭდოთ. ამ ხრი მაშინ დამკვეთთან და შევათანხმოთ ხოლმე ეს და ლინკად ჩაუგდოთ რომ მან იყიდოს ფოტოსურათი, ალბათ გეცოდინება ჩატერსტოკი. გაგვეკია. ჩატერსტოკი არის ფასიანი რესურსი, როგორც ვექტორული, ასევე ფოტოსურათები, ვიდეო და ბევრი ჩაშლა აქვს. მაგრამ არსებობს ფრიპიკი. ეს თუ გაგვეკია. რომელიც უფასო პლატფორმა, ნუ დღეში რაოდენობრივად შეწყვეტ პრემიუმიც არის და გადაყავხარ ხოლმე შატერსტოქსის ხშირად, მაგრამ არის ნუ უფასო რესურსი. არის ბევრი ესეთი საიტი, სადაც გრაფიკბურგერი არის უფასო, კიდე სხვადასხვა ჩაშლები აქვს გვერდებს, სადაც ნახავთ ამ რესურსებს და შეგიძლიათ გადმოწერა, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უნდა მივეჩვიოთ სხვისი ნამუშევრის გამოყენებას. პირველი პრობლემა, რაც არის ხოლმე სარეკლამო კომპანიაში, არის რომ შატერსტოქსზე მიემაგრებიან ხოლმე, ანუ
მესმის რომ დროის მართვა ძალიან რთულია, როცა დღეში 5 პოსტერი გაქვს გასაკეთებელი, მაგრამ Shutterstock-ს თუ ერთხელ კარგად გამოიყენებ, მაშინ ჩათვალეთ, რომ თქვენი შემოქმედებითობა ნაკლები იქნება ამ მხრივ. მოგიწევთ სულუთმეად რაღაცების ძებნა და გადმოწერა. კეთილი, ბრიფებს ავტვირთო Classroom-ში, ხვალ უკვე შეგიძლიათ ნახოთ. და დავალებებსაც მე გავარჩევთ, იმიტომ რომ ეხა შეუძლებელია. ერთი იქნება პატერნის შექმნა და მეორე იქნება საბეჭდი ფაილის გამზადება. ჯერჯერობით მარტივია, არაფერი რთული, ხვალ ცოტა რთულდება უკვე ლექცია, ანუ ეს იყო მოთელვა. ცოტა ისე და შევხედეთ. კი, ხვალ ცოტა გწევა. ალბათ დაგიკავშირდებათ მამუკა, იმიტომ რომ არ ვიცი ზუსტად თუ იქ პრობლემას მოაგვარებენ კომპიუტერების, მაშინ იქ გვექნება. იმედია. მე ჩემით გავიგე შემთხვევით. ესე რომ არა ვაშვის. ნუ ფალ მე ჯერ ჩამოვალოს.